ხელისუფლება ზურდიდელი გარემო ვაჭრების მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებს. ამის შესახებ პირველი კომენტარი მეცხრე არხთან ზურდიდის მუნიციპალიტეტის სარეპუბლოს თავმჯდომარემ ლევან კონჯარიამ გააკეთა. კონჯარიას თქმით, ისინი გარემო ვაჭრებს გადასახადებისგან დროებით გაათავისუფლებენ და ალტერნატიულ ადგილებს შესთავაზებენ. გარემო ვაჭრები ხელისუფლების შეთავაზებაზე უარს ამბობენ. არც ის მონაწილეები გარევაჭრობის დროებით დაშვებამდე დაშლას არ აპირებენ. ამ წუთებში არცია ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარეობს. ზურდიდიდან თბილისში ფეხით მოსიარულე გარემო ვაჭრები კი უკვე აბაშის რაიონში არიან და თბილისში ჩამოსვლის შემდეგ არციას პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან გეკმავენ. ყველასთან ხდება ინდივიდუალური ხელშეკრულება და ესენი განთავისუფლებულები იქნებიან გადასახადისგან ბაზის დირექციასთან დებენ ხელშეკრულებას წელი 1 იანვრამდე და ყველა იქნება დაკმაყოფილებული. არ შეიძლება იქ დადგომა და ვაჭრობა ისეთი ადგილები არის შემორჩენილი და იქ უნდა ეხლა რომ შეგვყარო. ჩვენ ვითხოვთ გამოგვიყონ ადგილი ისეთი პურის ფულის შოვნის საშუალება რომ მოგვეცემა ისეთი ადგილი.